მოგესალმებით ბატონო გელა, ჩვენ ვართ თავისუფალი უნივერსიტეტის ბიზნესის ადმინისტრირების სტუდენტები და ჩვენი მიზანი იყო თქვენთან გასაუბრება ჩვენი ერთ-ერთი საგნის პროექტიდან გამომდინარე. ჩვენ შევისწავლეთ თქვენი კომპანიის მათე მოტორსის ისტორია და გადავწყვიტეთ, რომ ინტერვიუს სახით გაგესაუბროთ და გარკვეული ინფორმაცია დავაზუსტოთ და ასევე თქვენგანაც მივიღოთ გარკვეული რჩევები. კი ბატონო. პირველი კითხვა მდგომარეობს შემდეგში, კომპანიის მოტივაციასთან დაკავშირებით. ზოგადად რა დგას კომპანიის უკან მოტივაციის სახით, მამოძრავებელი ძალა და კომპანიის განვითარების აღმასვლის ეტაპებზე რამდენად იცვლებოდა ეს მამოძრავებელი ძალა თქვენი გადმოსახედიდან? მადლობა მინდა გადაგიხადოთ პირველ რიგში მობრძანებისთვის, დაინტერესებისთვის. თქვენ იცით, რომ მე მთელი ჩემი ცხოვრება ბიზნესში ვარ. არ წავედი არც ერთ სახელმწიფო სამსახურში და დავრჩი რეალურ ბიზნესმენად და მიცნობს მთელი საქართველო და საქართველოს ფარგლებს გარეთაც. იმიტომ რომ თუ დაიწყებ ბიზნესით, უნდა დაამთავრო ცხოვრება ბიზნესში. წესია ესეთი. თუ გინდა რომ გერქვას ბიზნესმენის სახელი. რაც შეეხება ახლა ბიზნესში წარმატებები, უყურეთ როგორ არის. ყველა ასაკში შეიძლება ბიზნესის დაწყება. მაგრამ თუ დაიწყებ ბიზნესს თქვენს ასაკში, ფიქრს, აი ამ ასაკში ახლა რა ასაკშიც თქვენ ხართ, აი ნამდვილი ბიზნესმენები გამოხვალთ. თან თქვენ ხო იფიქრეთ, რომ ჩვენ ამ მიმართულებით გვინდა განათლება მივიღოთ, ხო? ეს ძალიან კარგია. ამ მიმართულებით განათლება მიიღეთ და მერე აუცილებელია განათლებასთან ერთად აუცილებელია პრაქტიკა. აი უყურე როგორ არის. ნაბეტანი განათლებული არ ვარქა. ძალიან განათლებული არ ვარქა. განათლებული უნდა იყო 70% და 100% უნდა მიიღო პრაქტიკა. ამ დროს ყველაფერი გამოგივა. მარტო ის რომ ახლა ჩვენ განათლება და პრაქტიკა არ იცოდე, არ გამოვა. აი ზუსტად ამ ასაკში არის კარგი სწავლა. ჩემი თხოვნაა, ჩემი რჩევაა. ყველა სტუდენტებს ამას ვეუბნები, რომ აირჩიეთ ბიზნესი. და მე მადლიერი ვარ, რომ თქვენ ბიზნესის მიმართულება აირჩიეთ. ბიზნესზე უკეთესი დღეს არაფერი არ არის. არც გუშინ არაფერი არ იყო და არც ხვალ არაფერი არ იქნება. მე გეტყვით სიმართლეს. ვერასდროს ვერავინ ვერ გეტყვის ფული საიდან მოიტანე. შენ ხარ ბიზნესმენი და იმიტომ აირჩიე ეს მიმართულება, რომ იშოვო ფული. ამიტომ ძალიან კარგი გზა გაქვთ არჩეული, აქედან იწყება ბიზნესი,